საქართველო ახსნას არ ექვემდებარება. მისი შეგრძნება უნდა. მომწიფებული ატმის გემო, ცხელი პურის სურნელი ქუჩაზე, სადაც წინსაფრიანი ქალი მთელ უბანს აპურებს, თითქოს ყოველი დილა დღესასწაულია. საქართველო, ეს არის აივანი თბილისში, ვაზით შემოსილი, სადაც ბებო ჩუმად გალობს ძველ სიმღერას, და უცბად ხვდები, სახლი ადგილი არ არის. სახლი, ეს გრძნობაა. ეს არის ბავშვები, რომლებიც ეზოში დარბიან. ხმა მაღალი ტოსტები, სადაც სიმართლე მეტია, ვიდრე ყველა სიტყვაში. ეს მთებია, რომლებიც დუმილს არჩევენ, მაგრამ შენ სულზე ყველაფერს გრძნობენ. საქართველო არ გეკითხება, ვინ ხარ. უბრალოდ გულში გიკრავს და უცბად ხდები მისი ნაწილი. სამუდამოდ. და თუნდაც წახვიდე. ის შენში დარჩება. შენს ჟესტებში. თვალის გამოხედვაში. ხმაში. რადგან საქართველო ქვეყანა არ არის. საქართველო სიყვარულია.